ალკოჰოლური და გაზიანი სასმელის, ცხიმიანი, მჟავე, ცხარიან დიდი რაოდენობის საკვების მიღების შემდეგ ალბათ არაერთხელ გვიგრძნია გულძმარვა ან რაიმე ტიპის უსიამოვნო შეგრძნება კუჭის არეში. ეს გასტროეზოფაგური რეფლუქსის ნიშნებია, რომელიც უმეტესად უნებელი და დროებითია, თუმცა არა ყოველთვის. როდესაც რეფლუქსის ხშირი და ინტენსიური შემთხვევები გვაქვს, მას სასუნთქი გზების საკმაოდ სერიოზული პრობლემების გამოწვევა შეუძლია. გასტროეზოფაგური რეფლუქსური დაავადება იქნება თემა, რაზეც ვისაუბრებთ დღეს ჩვენ სტუმართან ერთად. სტუდიაში შემოგვიერთდა გასტროენტეროლოგი თეონა ჯანაშია. მოგესალმებით თეონა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მე ნაწილობრივ შევეხებ. ხარია რომ ტექსტი წაიკითხე, მე მაგ სიტყვას ვერ ვიტყვი, ისეთი რთულია. რა არის გასტროეზოფაგური რეფლუქსური დაავადება, რას მოიცავს ის და როგორ იწყება ალბათ ამით? გასტროეზოფაგიალური რეფლუქსური დაავადება ეს არის კუჭის და 12 ნაწლავის შიგთავსის პერიოდული გადანაცვლება საყლაპავში, რომელიც თავის მხრივ განპირობებულია კუჭსა და საყლაპავს შორის არსებული სფინქტერის ტონუსის დაქვეითებიდან უკმარისობით. ავხსნათ ხო ერთგვარი რაღაცა, როგორ ხდება, რომ მაინც ესეთი ენით შეიძლება რთული გასაგები იყოს. მაგრამ დაახლოებით ძალიან ყოფით ენაზე რომ შეიძლება ზოგადად კუჭსა და საყლაპავს შორის არსებული სფინქტერი ეს არის სფინქტერი, რომელიც არის სულ მუდმივად დახრუნ მდგომარეობაში. კარი, რომელიც არის მუდმივად დახრუნ მდგომარეობაში. როდესაც ჩვენ ლუკმას გადავყლაპავთ ამ ეს ეგრეთ წოდებულ კართან, რომ მივასაკვები, გაიხსნება სფინქტერი და ხდება ლუკმის გადასვლა კუჭში. შესაბამისად, როდესაც ეს კარი, ანუ სფინქტერი ვერ ხურავს კუჭსა და საყლაპავს შორის არსებულ სფინქტერს, შესაბამისად ხდება მჟავის გადანაცვლება კუჭიდან საყლაპავში, რომელიც ყველაზე ეს მჟავა ატანადია კუჭში, მაგრამ არ არის ატანადი, ესეც ავხსნათ გვაქვს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გარემო სხვადასხვა კუჭში არის მჟავე გარემო, საყლაპავში ტუტე, შესაბამისად იწვევს დისბალანსს და იწვევს თავად ეს შეგრძნება მართლა ერთგვარი რაღაცა გონია რომ ხანძარი გაქვს ყელში ხო აი რა სახის შეგრძნებებია და რასთან არის ეს ყველაზე ხშირი გამოვლინება რატომაც ექიმს მომართავენ და რატომაც ეს დაავადება ცნობილი არის გულძმარვა ყველაზე ხშირი არა მაგრამ ხშირი მომართვიანობის მიზეზი არის გულძმარვა თუმცა გულძმარვის გარდა სხვა სიმპტომებიც ახასიათებს საკვების ამოსვლაც ხდება რეგურგიტაცია შეიძლება ამას არ ვაქცევთ ყურადღებას ყველა გულძმარვა ეს დაავადება ვერ იქნება რა თქმა უნდა არა ანუ საზოგადოება არ გაიგოს ისე რომ ვისაც გულძმარვა აქვს აუცილებლად დაავადება ეს რა თქმა უნდა ხაზგასასმელია და ძალიან კარგი შეკითხვა იმიტომ რომ გულძმარვა ეს შეიძლება იყოს სიმპტომური რაღაცა მდგომარეობის დროს მაგალითად გაზიანი სასმელის დალევის დროს სწრაფი კვების დროს ცხიმიანი საკვების მიღების შემდეგ ალკოჰოლის მიღების შემდეგ და ეს არის დროებითი სიმპტომური და ეს მალე გადის აი ცოტა რთული ალბათ ამის განსაზღვრა ჩვენის და ალბათ სპეციალისტის ჩართულობა არის მნიშვნელოვანი მაგრამ მაინც ერთგვარად რომ ვუთხრათ ამ დაავადების სიმპტომატიკა რა არის როგორ იწყება და ვთქვათ იგივე რომ ეს ერთჯერადია და არ გვაქვს დაავადებასთან საქმე ეს აბის მანიშნებელი რა შეიძლება იყოს ხო მას ახასიათებს როგორც ტიპიური ასე ატიპიური მიმდინარეობები ტიპიური ყველაზე ხშირი როგორც ვთქვი ეს არის გულძმარვა გულძმარვის გარდა დამახასიათებელი ატიპიური მას აქვს ხველა რომელიც ძლიერდება წოლის დროს არ და შეიძლება ხველა საერთოდ არ დავაკავშიროთ არ გავაკავშიროთ და ამიტომ სხვა სპეციალისტთან ხვდებიან პაციენტები და დიაგნოსტიკა ჭიანურდება დიაგნოზის დასმა ჭიანურდება ხველა რომელიც ძლიერდება წოლის დროს მდგომარეობაში კი და საკვების მიღების შემდეგ ანუ ხმის ჩახლეჩვა ეს ერთ-ერთი ატიპიური მიმდინარეობა კარიესაც კი იწევს ხარისხს გააჩნია გულძმერვის. იმიტომ რომ გულძმარვა თვითონ ეს გასტროეზოფაგიალური რეფლუქსი ეს ასოცირებულია საყლაპავის თიაქართან და თიაქრის ხარისხს და ზომას გააჩნია. თვითონ თიაქარი არის 4 ხარისხის, როდესაც არის მაღალი ხარისხის თიაქარი და დიდი ზომის თიაქარი შესაბამისად სიმპტომებიც უფრო მრავალფეროვანია და უფრო დამახასიათებელია. ანუ დიაგნოსტიკას შევეხებ. აი ამ სიმპტომებში გამოდის რომ გულძმარვა თუ ის ხანგრძლივად გრძელდება, შესაძლოა სწორედაც აი ამ დაავადებასთან გქონდეს ადგილი, ხო? ექიმთან ხო, ცხადია ცალსახად ექიმთან. სწორი მიდგომაც ეს არის გულძმარვის გარდა, როდესაც არის დაავადება არსებობს რაღაცა გარკვეული სიმპტომები, რომელიც მიგვანიშნებს, რომ ეს არის გასტროეზოფაგიალური რეფლუქსი თორე. მარტო გულძმარვა, რომელიც ასოცირებული იმასთან, რომ მე გაზიანი სასმელი მივირთვი და შემდეგ დამეწყო გულძმარვა, ან ცხიმიანი საკვები მივირთვი და დამეწყო გულძმარვა, ეს ცალსახად ანიშნავს იმას, რომ დიაგნოსტიკას შევეხოთ, იმიტომ რომ ამ თემის სირგლივ დიაგნოსტიკა რასთან არის კავშირში და არის ხოლმე არაერთგვაროვანი დამოკიდებულება, იმიტომ რომ ცოტა ირიდებიან. დღევანდელი შესაძლებლობები რამდენად გვაძლევს ტექნოლოგია, რამდენად გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ეს დიაგნოსტიკა იყოს უმტკივნეულო ადამიანისთვის და ნაკლებად სტრესული. პირველ რიგში, როდესაც სიმპტომით გასტროეზოფაგიალური რეფლუქსისთვის დამახასიათებელი სიმპტომით მოდის პაციენტი ანამნეზი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანამნეზი ზუსტად გეუბნება რა დროს აწუხებს გულძმარვა და უკვე მეჭვი მიგაქვს ამა თუ იმ დაავადებაზე და ეს არის რაზეც ვსაუბრობ დღეს გერდი. დიაგნოსტიკის მეთოდი ეს არის კუჭნაწლავის რენტგენო-კონტრასტული კვლევა ბარიუმით, როდესაც
კონტრაცვალებებთ პაციენტს და ვხედავთ როგორი კუმშება საყლაპავი არის თუ არა თიაქარი რომელი ხარისხია და ასე შემდეგ და არსებობს ენდოსკოპიური პროცედურა ასევე ეზოფაგოგასტროდუოდენოსკოპია როგორც სონდის გადაყლაპოს ეძახიან საზოგადოებაში. თუმცა დღეს ეს აღარ არის ისეთი სტრესული ხო ადამიანს რა შესაძლებლობები არსებობს? მაღალი ჩვენთან ჩვენს კლინიკაში არსებობს ეზოფაგოგასტროდუოდენოსკოპია მაღალი ხარისხის აპარატურით, რომელსაც რეკადობის უფრო მაღალი ხარისხი გააჩნია. ხდება ინტრავენური სედაციის ქვეშ, როდესაც პაციენტს არ აქვს დისკომფორტის, ტკივილის და შიშის შეგრძნება, რომ რაღაცა პროცესი ეთკინება ან რაღაცა დისკომფორტ შეუქმნის. ეს იყო ხოლმე ალბათ ჩემო ფერხებელი იმისთვის, რომ სისტემატურად მოსულიყო ადამიანი თუნდაც გადამოწმებაზე ან ასე შემდეგ. სწორი მიდგომა და სწორი ახსნა უნდა პაციენტს რა არის გასტროსკოპია, ანუ ენდოსკოპიური პროცედურა, ეზოფაგოგასტროდუოდენოსკოპია, ცოტა გრძელი სიტყვა. ეს არის საყლაპავის კუჭის და 12 გოჯას დათვალიერება და არა თქვა სასუნთქი გზების, როდესაც პაციენტს გონია რომ იხრჩობა, გადაუცდება და ასე შემდეგ. ეს სიმპტომატიკაც არის, ეს შეგრძნებებიც არის. რა თქმა უნდა ინტრავენური სედაციის ქვეშ ეს არის სრული კომფორტი, როცა პაციენტს არც ახსოვს. მიძინებული ხარ, ესე გემრიელად ხარ და კარგად ხარ. აი, მოდი ესე კითხავდით, აი, თუ დაუშვათ პაციენტი გადადებს სიტყვის, რომ ეს რიგითი გულძმარვაა და აი გადადებს, გადავადების შემთხვევაში რა მთავარი გართულება შეიძლება დაუტოვოს პაციენტს აი ამან, რომ არ მოგაკითხოთ დროულად. და ალბათ რთული იქნება, რთული რა, ანუ უფრო რთული პროცედურა იქნება მე მისი განკურნებაც. ხო ცხადია ხო ვიდრე დაუშვათ საწყის ეტაპზე თუ აღმოაჩენთ თქვენც რა თქმა უნდა საინტერესო შეკითხვა ანუ თუ მე სიმპტომი არაფერს არ შემიშლის ხელს ვიცხოვრებ ამასთან ერთად თუმცა ეს ასე არ არის იმიტომ რომ ყველა სიმპტომი რაღაცამდე მივდის აუცილებლად გასტროეზოფაგიალური რეფლუქსის დროს დამახასიათებელი გულძმარვა როგორც ვახსენე თავიდან მექანიზმიდან გამომდინარე ეს არის მჟავის ამოსვლა საყლაპავში კუჭის და 12 გოჯა ნაწლავი შესაბამისად იწვევს საყლაპავის ლორწოვანის დაზიანებას რომელიც შემდელება დაზიანდეს გახდეს ეროზია, წყლული, სტრიქტურა, ანუ შევიწროება მოხდეს სფინქტერის ადგილის და შემდეგ ყლაპის გაძნელება და ასე შემდეგ გამოიწვიოს და ყველაზე საშიში და საყურადღებო სიმპტომი ეს არის ბარეტის საყლაპავი. ბარეტის საყლაპავი ეს არის კიბოსწინარი მდგომარეობა, როდესაც მალიგნიზაციის მაღალი რისკია. ანუ შეიძლება ამ დონის გართულებამდე მივიდეს, უბრალოდ დიაგნოსტიკის მაღალი საშუალებები გვაქვს, ეს არის ბიოფსიული მასალის აღება, რა დროსაც დგინდება ეს დიაგნოზი, არის თუ არა ბარეტის საყლაპავი. მკურნალობას შევეხოთ ნიუ ჰოსპიტალში რა შესაძლებლობებია და ეს მკურნალობა რა პერიოდზე არის გადანაწილებული? ზოგადად ეს არის ქრონიკული დაავადება და ექიმა პაციენტს ისე უხსნის და ისე ულაგებს ამ მდგომარეობას, რომ ყოველთვიური ვიზიტი არა, მაგრამ სწორი მენეჯმენტება ხდება მდგომარეობის. ანუ პირველი ხდება სწორი კვების და ცხოვრების რაღაც ნიუანსების დალაგება. შესაბამისად, მედიკამენტური მკურნალობის გარდა არსებობს რაღაცა ნიუანსები, რომელსაც ვასწავლით პაციენტებს და უფრო ფართო გაგება აქვთ თავიანთი მდგომარეობის და დაავადების შესახებ. მესმის რო აქ ახლა ვერ ჩავატარებთ რაღაც ვიზიტს თქვენთან ხო და რეკომენდაციებს, მაგრამ ნაწილობრივ რომ მივიღოთ, აი კვების რეჟიმი თუნდაც ეს ერთგვარად ალბათ პრევენციაც არის, რომ არ მივიდეთ გართულებამდე, ხო? რა არის ის სწორი ჩვევები, რაც მართლაც თითოეულმა ჩვენგანმა უნდა დავნერგოთ? თითქმის ყველა ექიმი ჯანსაღი ცხოვრების წესს და სწორკვებას ამბობს, უბრალოდ ჩვენ უფრო დამახასიათებელი გვაქვს ცხოვრების წესთან დაკავშირებით ნიუანსი ის, რომ როდესაც არის გასტროესოფაგიალური რეფლუქსი, ანუ შემოკლებით რო ვთქვა გერდი, სწრაფი ლუკმის ანუ სწრაფი ხეჭვა, ტელეფონით დროებით და თან ვერი აზრებ ისე შეიძლება ძალიან სწრაფად გადაიყვანო. მოჭერილი ტანსაცმელი, იმიტომ რომ წნევა იზრდება მუცლის ღრუში და შესაბამისად იწვევს ამოსვლას პერიოდულად კუჭის შიგთავსის, ასევე წოლას დიდი მნიშვნელობა აქვს და ვახსენე კიდეც, რომ ყველა ძლიერდება წოლის დროს, შესაბამისად წოლა წამოწეული თავით, მაღალი სასთუმლით, სპეციალური ბალიშებიც კი არსებობს ამისთვის. ხელს უწყობს მარცხენა გვერდზე წოლა, ის რომ არ ამოვიდეს წოლის დროს საყლაპავში კუჭის შიგთავსი. კი, და ჩვენ ცხოვრების წესიდან გამომდინარე, რამდენად არის გაახალგაზრდავებული, ანუ რამდენად ხდება, შეიძლება არც ბავშვებშიც ეს პრობლემა. დღეს რა ვითარება გვაქვს, რამდენად საყურადღებო და რამდენად აქტუალურია ეს პრობლემა? მომართვიანობის სიხშირე ამ დაავადების ძალიან ხშირია. დღეში რამოდენიმეჯერ რამოდენიმე პაციენტიც კი შეიძლება მომართოს. ხშირია ასაკის მატებასთან ერთად, იმიტომ რომ ასაკის მატებასთან ერთად კუნთოვანი ტონუსი ქვეითდება და სიმპტომები უფრო ფართომასშტაბიანი ხდება, თუმცა აღქმა ამ სიმპტომის უფრო დაქვეითებულია, მაგრამ ახალგაზრდებში მომატებულია, იმიტომ რომ ჩვენი ცხოვრების სტილიდან, კვების რეჟიმიდან გამომდინარე.
კი, და ალბათ რეკომენდაციებით დავასრულოთ თეონა. მაინც ჯანსაღის ცხოვრების წესამდე მივედით, მაგრამ მაინც რა იქნება ძირითადი რეკომენდაციები, რომ თუნდაც ახალგაზრდულ პერიოდში, იგივე არა ვიცი ბავშვებისთვის, რომ არ აწუხებთ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ის მავნე ჩვევები, რაც ახლა გაქვს, მე არ გამოიღებს შედეგს და მძიმე არ გახდება. პირველი ამ გასტროენტეროლოგისთვის ყველაზე მთავარი არის სწორი ღეჭვა, ლუკმის კარგად დაღეჭვა, გადაყლაპვა, შემდეგ სწრაფი კვება და დიდი ლუკმებით. რა თქმა უნდა რაღაცა გონებად საქმეში ჩავთოთ რომ ტელეფონით და ასე შემდეგ არა. გამაღეზიანებელი ფაქტორები, რომელიც არის მაგალითად ცხიმიანის საკვები, რომლებიც იწვევენ შავის წარმოქმნას და შემდეგ გასტროეზოფაგიალურ რეფლუქსს თავის შეკავება, ცხელი ცომი, მაპროვოცირებელი ფაქტორი, ციტრუსები, გაზიანის სასმელი, რასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება. თავარი ის არის, რომ პირველი სიმპტომების შემთხვევაში ვიყოთ ყურადღებით, მივიდეთ სპეციალისტთან და ჩავერთოთ ჩვენს ჯანმრთელობაზე ზრუნვაში. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, საჭირო რეკომენდაციებისთვის, დაგემშვიდობებით.